ეს ლევან მაყაშვილია, ქართველი ახალგაზრდა, რომელსაც შერეული საბრძოლო ხელოვნების მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟულმა ორგანიზაცია UFC-მ ერთი წლის წინ კონტრაქტი გაუფორმა. ლევან მაყაშვილმა სპორტული კარიერა საქართველოში თავისუფალი სტილის ჭიდაობით დაიწყო და შემდეგ შერეულ საბრძოლო ხელოვნებაზე გადაერთო. შეერთებულ შტატებში ჩამოსვლის შემდეგ პროფესიულ სპორტში ჩაბმულმა ლევანმა ბევრი ბრძოლა გამართა და უმაღლესი კლასის ორგანიზაციისათვის მისაღები რეიტინგიც მოიპოვა. მას თენგო სეფი წვრთნის. ლევან მაყაშვილი პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი ქართველია, რომელსაც UFC-ს კონტრაქტი აქვს. 30 იანვარს ნიუ-ჯერსის შტატის ქალაქ ნიუ-იორკში დიდარენაზე UFC-ს მორიგი ჩემპიონატი ჩატარდა. ლევან მაყაშვილი ტეხასელ დეიმონ ჯექსონს შეხვდა და მოპოვებული ქულები ტექნიკური მიზეზებით რომ არ გამოეკლოთ, შერკინება ფრესნაცვლად მისი გამარჯვებით დასრულდებოდა. თუმცა ლევანი მომავალი შეხვედრისთვის მეტოქის ნოკაუტში გაგზავნოს კვირდება. პირველ რიგში მივესალმები საქართველოს ჩემ ხალხს. სამი რაუნდი ჩვენი იყო. დარწმუნებული ვიყავით 100%-ით რომ ჩვენ გავიმარჯვებდით და ჩვენ მოგცემდნენ ამ ბრძოლას. ეჭვი არ ზღვეპარებოდა არანაირად, მაგრამ საჯემა გადაწყვიტეს რომ მოვეცათ ფრე. მაგრამ ჩვენ არ გავტოვებით და კიდევ გავაგრძელებთ, უფრო მაგად ვივარჯიშებთ და გპირდებით ჩემო ხალხო და ქართველებო, რომ შემდეგ ბრძოლისთვის აუცილებლად გავაკეთებ ნოკაუტს. და მე ვეღარ ფრეს ვეღარ მოგცემი და ვეღარ ვეღარაფერს. შეხვედრა საქაური ქართველებიც ესწრებოდნენ, რომლებიც თანამემამულის წარმატებით სამართლიანად ამაყობენ. ასეთი ადამიანებით იცნობს ამერიკა და საერთოდ სოფლიო საქართველოს, ასე რომ გვეამაყება ნამდვილად ლევან მაყაშვილი ჩვენ დღეს. ძალიან დიდი ბედნიერება, როდესაც ქართველი ესე დიდ ორგანიზაციაში არის, თან ერთ-ერთი პირველი ქართველი არის ის. ცოტა ოდენი ვიყავით, ერთი 30-40 ადამიანი ვიყავით ქართველები, მაგრამ აი ყოველას დიდ მადლობას ვუხდით და სულ ყოველას მოუწოდებ, რომ ამის შემდეგ ბევრი ქართველები არიან, კიდე ახლა ლევანი უმაღლეს სტადიაზე არის უკვე და ბევრი ქართველები არიან, რომლებიც ემზადებიან უნდა გადავიდნენ ამ სტადიაზე და დაუჭიროთ ხარ და ვიაროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. მედი ლევანის სპორტული კარიერა წარმატებით გაგრძელდება და სხვა ქართველი ახალგაზრდებისთვის მისაბაც მაგალითად იქცევა. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი.